ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დელეგაცია ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტს განაგრძობს. პარტიის ლიდერები დღეს ჰელსინკის კომისიის თავმჯდომარე როჯერ უიკერს, კონგრესმენ ჯიმ ბერტსა და კონგრესმენ რობერტ ადელჰორტს შეხვდნენ. ძირითადი სასაუბრო თემა მეგობარი აქტი იყო. დელეგაციამ სენატს კანონის საბოლოო მიღების მიზნით სწრაფი ქმედებისკენ მოუწოდა. დღეს გქონდა შეხვედრა კონგრესმენ ბერტთან, კონგრესმენ ადელჰორტთან, ისევე როგორც სენატორ ვიკერთან, რომელიც არის ჰელსინკის კომისიის თავმჯდომარე. რა თქმა უნდა, ჩვენი მთავარი აქცენტი არის მეგობარი აქტის მიღების აუცილებლობაზე სენატში, რადგან წარმომადგენლობითმა პალატამ უკვე დაამტკიცა მეგობარი აქტი, ასევე შევხვდით წარმომადგენლებს სახელმწიფო დეპარტამენტში, ანალიტიკურ ცენტრებში, იმისთვის რომ აღვადგინოთ საქართველოს ამერიკის პარტნიორობა, მეგობრობა, თანამშრომლობა, რომელსაც შეუძლია ძალიან დიდი კეთილდღეობა მოუტანოს ჩვენს ქვეყანას და საქართველოს თითოეულ მოქალაქეს. დღეს ჩვენი რეალობა ისეთია, რომ ოცნების რეჟიმს წარმოუდგენია, რახან შეერთებული შტატები დიალოგს აწარმოებს ავტოკრატიულ სახელმწიფოებთან, კოცებსაც შეუძლიათ საქართველოში გქონდეთ ავტოკრატია და მაინც შეინარჩუნონ ურთიერთობა და პარტნიორობა შეერთებულ შტატებთან, ხელახლა გადატვირთონ ან სუფთაფურცლიდან დაიწყონ მეგობრული ურთიერთობები, რაც შეუძლებელია საქართველოს შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გქონდეს საერთო ღირებულებითი სისტემა, უნდა ვიყოთ სტრატეგიული პარტნიორები შეერთებულ შტატებთან, მაგრამ სამწუხაროდ არც ერთი ვართ და არც მეორე ოცნების რეჟიმის პირობებში.